თბილისში ცხოვრობდა, იცი, რომ მისი ყველაზე ლამაზი ადგილების ნახევარიც კი არ გინახავს. დედაქალაქში იმდენი უნიკალური შენობა და ისტორიაა, რომ მარტო მათი მოძიება და გააზრება ხშირად მოსაწყენიც კი ხდება. ზუსტად ამიტომ არსებობს არქიტექტურული ტურები, როცა ქალაქი თვითონ გიყვება თავის ისტორიას. ტური მოიცავს რუსთაველის, გრიბოედოვის, გუდიაშვილის, ათონელის ქუჩებს, იმ სახლების ისტორიებს, რომლებსაც შესაძლოა ყოველდღე ჩავუვლით და არ ვიცით რას მალავენ. მონუმენტური შენობები, უნიკალური დეტალები და ქალაქის ფარული არქიტექტურული ფენები. ჩემთვის განსაკუთრებით შთამბეჭდავი იყო სამხატვრო აკადემიის ახლად რესტავრირებული დარბაზები. ისეთი სილამაზეა, ეს ერთხელ მაინც ყველამ უნდა ნახოს. ასევე ვნახეთ ახალაღდგენილი 130 წლის ისტორიული კიბე, გაბაშვილების მაქმანებიანი სახლი და კიდევ უამრავი ადგილი, რომელსაც უბრალოდ გუგლით ვერ იპოვი. ამ ტურის გიდი გახლავთ ქალბატონი ელზა ბებია, თავისი საქმის ნამდვილი პროფესიონალი. სამ საათში იმდენი ისტორია მოვისმინე, რომ გამიკვირდა რამდენი რამე არ ვიცოდი, მიუხედავად იმისა, რომ ხელოვნებათმცოდნე ვარ. ასეთი დატვირთული ტური სულ რაღაც 25 ლარი ღირს. ბავშვებისთვის კი ხშირ შემთხვევაში საერთოდ უფასოა. ეს არის საუკეთესო გზა განტვირთვისთვის, შემეცნებისთვის და იმისთვის, რომ ქალაქი თავიდან დაინახო. თითქოს ტურისტი ხარ საკუთარ ქალაქში. თუ გინდა თბილისი სხვანაირად გაიცნო, შეინახე ეს ვიდეო და აუცილებლად ეწვიე ასეთ ტურს. ჩვენი თბილისი ბევრად ძვირფასი და უნიკალურია, ვიდრე გვგონია.